Levan Gamarchob. Gamarchobat, mongetsalmebit. Zalyan didi madloba, ro dges chem takhal gadatsemashis stumrat shesanishnov garemoshi, chem saqvaro kafeshi Gardenshis, romashis uke agre 5 tselia saintereso stumrebtan ertat mauzqebulob vajaris sazogadobri mauzqebelze, maqrebos vetqi ro dges chemis stumaria. Vetsade ro damemaxsorebina da imedia ro ar shemes ar daushob shetsnomas. Ესე იგი კონტაქტური კარატის აჭარის ფედერაციის პრეზიდენტი და საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელი. მადლობა დიდი. როგორ ხარ? მადლობა, მოგესალმებით. ქედან გამომდინარე შესანიშნავი ამინდია და შესანიშნავ გარემოში, შესანიშნავ ადგილდაც ვარ და თქვენთან ერთად. რა თქმა უნდა, განწყობა ძალიან კარგი მაქვს და იმედია გამოგვივა კარგი საუბარი. მომატებები რომლითაც ძალიან ამაყი ხარ. რა შეიძლება ჩემს წარმატებებს მე დღემდე შეიძლება ითქვას რომ საქართველოს ნაკრების წევრი ვარ იმ ხრივ რომ ეხლაც ვასპარეზობ წინა შეჯიბრი მე ბარსელონაში ვიჩხუბე 2 წლის წინ სანამ პანდემია დაიწყებოდა და იმის შემდეგ სოფლიო ჩემპიონატზე ყაზახეთშიც მივიღე მონაწილეობა ამიტომ შემიძლია ვთქვა რომ ვარ ერთ-ერთი სპორტსმენი მეც ესე რომ ვთქვა მოქმედი როგორც სხვა დანარჩენები შეიძლება ისეთი აქტიური არა როგორც ახლა უკვე არიან ახალგაზრდა სპორტსმენები რომლებიც ძალიან აქტიურები არიან მაგრამ რაღაც ჩემი როლი მეც მიჭირავს ამ შემთხვევაში სამგზის პრიზიორი ვარ ევროპის ვარ სხვადასხვა საქართველოს და საერთაშორისო სხვადასხვა ქვეყნებში ტურნირების გამარჯვებული ვარ მაქვს სენსეის წოდება მაქვს მესამე დანი ასევე ვარ აჭარის კონტაქტური კარატეს ფედერაციის როგორც პრეზიდენტი, ასევე ნაკრების მთავარი მწვრთნელი ვარ, უფროსი ასაკობრივი საჭარის, ასევე საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ვარ. ვარ საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი და მოხდა ისე რომ ერთი წლის წინ მერგო ეს დიდი ესე რომ ვთქვათ პატივი, რომ გავხდი საქართველოს წარმომადგენელი ოფიციალურ მსოფლიო კარატეს ორგანიზაციაში. ფიქრობ ეს საკმაოდ კარგი გზა იმ ასაკიდან გამომდინარე რა ასაკის მეც ვარ ხა 35 წლის ვარ მაგრამ მე არ ვაპირებ ამაზე გაჩერებას ძალიან ბევრი მიზნები მაქვს ძალიან ბევრი ამოცანები მაქვს და ვაპირებ ამის რა თქმა უნდა რეალიზებას მithumetes ყავს ძალიან მაგარი გუნდი რომელიც შედგება უამრავი სპორტსმენისგან შეიძლება ითქვას ზოგადად აჭარის ფედერაციაში დაახლოებით 400-დან 500 სპორტსმენამდე არიან ჩართული 12-13 ინსტრუქტორი ყავს ჩვენ რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა ლოკაციაზე აჭარის მასშტაბით ყველას მათგანს ყავთ საკმაოდ საინტერესო თავიანთი კლუბები აქვთ და ყავთ კარგი სპორტსმენები რომლებიც პერსპექტიულები არიან და ვფიქრობ ისინი მალე თავიანთ სათქმელს იტყვიან ფართო სარბიელზე და ისინი ჩვენ ქვეყანას ძალიან ხშირად ასახელებენ. პირადად ჩემი 4 სპორტსმენი მყავს, რომელიც არიან ევროპის მრავალგზის ჩემპიონები და პრიზიორები, ასევე მსოფლიო ჩემპიონატის პრიზიორები და გამარჯვებულები. ამიტომ ესე ვიტყოდი, რომ ძალიან რთული გზა გავიარე მე. მე დაახლოებით 18 წელი ვარ დაკავებული სამწვრთნელო საქმიანობით. იყო პერიოდები, სადაც მე ძალიან ცოტა ბავშვები ვყავ და იყო პერიოდი, სადაც ძალიან მიჭირდა შედეგის გაკეთება, რადგან ეს როგორ ხდება, თქო იცით, აი იფილტრება და აი რაღაცა ეტაპები რო გადის, დრო გადის, წლები გადის, გამოცდილება მოდის, შესაბამისად ვწავლობთ და აი რაღაც დონეზე მივედით. აი ხალ ზუსტად მაგ ვარ, რომ უკვე ისეთი გუნდი მყავს, პირადად ჩემი სპორტსმენები, შემიძლია ითქვას, რომ ერთ-ერთი საუკეთესოები არიან საქართველოში, ერთ-ერთი ახალგაზრდები. ერთ-ერთი არის შეიძლება თქოს რომ რამოდენიმე კაცი ერთადერთიც კი ესე შეიძლება თქვა. როგორი იყო შენი ბავშვობა, როგორი იყო გარემო და საერთოდ რამ განაპირობა ის რომ დღეს ხარ აქ და ასეთი. კი, ვფიქრობ შემიძლია დაგენთახო იმაში რომ კონტაქტური კარატე ზოგადად კარტეს მაინც ფილოსოფია ძალიან ღრმა და ესე რომ თქვა ძალიან გრძელია და ძალიან ძნელია. მოგეხსენებათ რომ ეს არის აღმოსავლური ორთაბრძოლები. ეს არის აღმოსავლური კულტურა და ყველამ კარგად ვიცით თუ რაოდენ ძლიერი არის ეს კულტურა, ხო? მოხდა ბავშვობაში ისე რომ მე რატომღაც არ ვიცი ეს მოხდა 7-8 წლის ასაკში, მე ძალიან მომწონდა ეს სახეობა ზოგადად ეს ალბათ მოდიოდა ფილმებიდან გამომდინარე, გახსოვთ ხო ეს პერიოდი, როდესაც უფრო ფილმები და იყო რაღაცა კონკრეტული კუმირები ყოველას ყავდა თავისი და მოხდა ისე რომ მშობლებს ვთხოვე და მე მიყვანენ კარატეს სავარჯიშოდ. რაც შეიძლება აი ეს რაც ჩამოთვალე თქვენ ეს დამოკიდებულებები და ეს ყველაფერი ის რაც როგორც აქამდე მოვედი, ვფიქრობ ეს ყველაფერი დამსახურებულია, დამსახურება არის ზუსტად იმ კულტურის
რაშიც მე მოღვაწეობდი, აი ეს კონკრეტულად ეს მიმართულება სპორტის სახეობის არის აგებული, სრულად აგებული არის დისციპლინაზე და შესაბამისად მე პატარაობიდანვე მომიწია ეს 7-8 წლის ასაკიდან მომიწია ამ სპორტის სახეობის დაუფლება და შესწავლა და ვფიქრობ ყველაფერი ამის დამსახურება იყო პერიოდები, როდესაც ძალიან რთული იყო ამის კეთება, იყო ძალიან ბევრი წინაღობები, გაჭირვება, პერიოდი მოგეხსენებათ, ახლა 25-30 წლის წინ სხვანაირი პერიოდი იყო აქედან გამომდინარე, რაღაცა წინაღობები და სირთულეები იყო, რა თქმა უნდა. ვფიქრობ ზუსტად აი ამ სირთულეებმა გამოიწვია და აი ამ დაუღალავმა შრომა მაინც და ჩემი საქმისადმი აი ამ სიყვარულმა და ენთუზიაზმმა, იქამდე რომ დღეს როგორც ვარ, სადამდეც მოვედი და ვფიქრობ მაინც ყველაფერი კარატეს დამსახურება, რადგან კარატეში პირველ რიგში არის აღზრდელობითი კუთხით მუშაობა, დისციპლინაზეა ყველაფერი აგებული, დამოკიდებულებაზეა და შესაბამისად თუ ბავშვობიდან ხდება ეს კარგი დამოკიდებულება და ჩამოყალიბება კარგი ფუნდამენტის, ესე რომ ვთქვათ, შემდეგ უკვე მარტივი აი ამ ფუნდამენტის ხარჯზე უკვე რაღაც რაღაცების აშენება. დამოკიდებულება როგორ იცვლება ამ სპორტის სახეობის მიმართ? ეხლა ამბობ რომ შენ ახალგაზრდა კაცი ზიხარ ჩემს წინ, ჩემს გადაცემაში და მეუბნები რომ უკვე მოახერხე ის რომ ყავს ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი, ეს ადამიანები გაზარდე შენ მატჩში, ჩადე ენერგია. ყოველ შემთხვევისათვის ახლა ძალიან ტრივიალური ვიქნები შენ ამით მილიონერი არ გამხდარ ხანდა, მთელ სულს და გულს რაღაც აბსოლუტურად არამატერიულ კულტურაში მიდიხარ და მაქსიმალურად ვცდილობ რომ ამ ადამიანებში შექმნა ეს კულტურა, ყოველ შემთხვევისათვის დაამკვიდრო რომ შემდეგ უფრო კარგად დაიმკვიდროს თავი, უფრო მეტი ახალგაზრდა ჩაერთო სპორტში, მაგრამ შენ როგორ შეაფასებ აი მაგალითად დღეს რა პირობებს გიქმნის შენ სახელმწიფო იმისთვის რომ იმოღვაწო შენ საქმეში და მეტი ახალგაზრდა დააინტერესოს სპორტის ამ შესანიშნავი სახეობით? რა შეიძლება იმას რომ მე რასაც ვაკეთებ პირველ რიგში ეს როგორ არის კარგად გამიგებთ, ეხა ყველა თავის პროფესიას როდესაც ირჩევს ძალიან ბევრი ადამიანი ამას იმით ვაკეთებს რაღაც ფინანსური კუთხით, სიტყვაზე აი ეს ფინანსური მხარე მას ამით უკეთესად ექნება და ამის გამო აკეთებს, ზოგი მშობლებიდან გამომდინარე აკეთებს და ნუ ეს ყველაფერი ინდივიდუალურია, ვის როგორ გაუმართებს, ვინ რა მიმართულებით წავა. ჩემ შემთხვევაში მე იმ საქმეს ვაკეთებ, რომელიც ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს და მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი 35 წლის განმავლობაში არც ერთი დღე არ მქონია რომ მეთქვას რომ აუ ხვალ ვარ წასასვლელი სამსახურში, საქმე მაქვს გასაკეთებელი და მეზარება, იმიტომ რომ ჩემი ყოველი დღე პროცესია. მე ხა თქვენთან საუბარის დროსაც კი ჩემ საქმეზე მიწევს ფიქრი, ბუნებრივია ეს, მინდა თუ არა ეს ხდება და ჩემ სამომავლო გეგმებზე, ჩემს მომავალ მიზნებზე მიწევს ფიქრი. ანუ მე ფაქტურად შეიძლება ითქვას რომ ყოველ დღე ამაზე ვფიქრობ და ეს მე სიამოვნებას მანიჭებს. როდესაც დღეს სრულდება, მე უკვე მეორე დღეს ვფიქრობ თუ რა გეგმა უნდა მქონდეს, როგორ რა უნდა გავაკეთო რომ უკეთესად გამომივიდეს. მე ძალიან ბევრს ვკითხულობ, სწავლობ, ვცდილობ განათლება მივიღო კონკრეტულად ამ მიმართულებით, რაც მე მჭირდება. მე ძალიან ბევრს მოგზაურობ სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა ოსტატებთან მაქვს შეხებები, სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან მაქვს გაცვლითი პროგრამები. მე ახლა ხანს დავბრუნდი პოლონეთიდან, სადაც 200 კაციანი სემინარი ჩემი ხელმძღვანელებით მიმდინარეობდა, ოფიციალურად მომიწვიეს პოლონეთის ფედერაციამ, სადაც მე სემინარებს ვატარებდი და რამოდენიმე გაკვეთილი სხვადასხვა ჯგუფებში ჩავატარე და ესეთი ძალიან ხშირი, ასევე მე თვითონ ვიღებ მონაწილეობას დაწყებული ევროპის ქვეყნებიდან, ასევე აზიური ქვეყნებიდან, იაპონიაში და ასე შემდეგ, ვცდილობ განვითარდე. რათა მე ძალიან მომწონს ეს საქმე. ხა რაც შეეხება ხელშეწყობას, იქედან გამომდინარე, როგორც გითხარით, ისეთი პერიოდიდან მოვდივარ მე, როდესაც არაფერი არ იყო და ეს ყველაფერი მე არ შემიწყვეტია, მე ამისთვის ვიბრძოდი. ეხლა როგორც ხედავთ, ცხოვრება შეიცვალა, განვითარდა, არის დახმარებები, არის დაფინანსებები. თუ ეს შეიძლება ითქვას, რომ თუ რაღაცას კარგად დაკეთებ, აუცილებლად რაღაც დახმარებები არის. მე ვერ ვიტყოდი ეხლა, რომ ყველაფერი ისე კარგად მაქვს, რომ ვერ ვინატრებიდი ან რაღაცა სურვილი არ მექნებოდა, მაგრამ ვერც იმას ვერ ვიტყოდი, რომ ხელშეწყობა არ მაქვს მაქსიმალურად. რასაც მე ვითხოვ ამ ეტაპზე ყველაფერი არის, რისი შესაძლებლობაც არის, რა თქმა უნდა, ყველაფერს თავისი ჩარჩო აქვს, თავისი რაღაც ბიუჯეტი არსებობს და იმ ბიუჯეტის ფარგლებში ვცდილობ შემოვიფარგლო და იმ ბიუჯეტის ფარგლებში რაღაც აქტივობებში ვიყო ჩართული. რა თქმა უნდა, უკეთეს იქნება, რომ ეს შეიცვლება და ვფიქრობ, რომ შეიცვლება აუცილებლად, მაგრამ მე მაინც იმ აზრზე მივდივარ ბოლოს, რომ ეს ყველაფერი ჩემგან გამომდინარეა. მე ვცდილობ ისე შევქნა ჩემი პროდუქტი, რომ მე ვიყო სხვისთვის კარგი ბრენდი, რომ მოთხოვნადი ვიყო. ანუ ჩემზეა დამოკიდებული, როგორ ვიმუშავებ, როგორ ვიშრომებ,
როგორ მეყოლება მე ხალხის რაოდენობა და როგორი მოთხოვნადი ვიქნები. საყურა დღებოდა სახიფათო თემა, რაც შეეხება მწვრთნელის და ზოგადად პედაგოგის და ბავშვთან მუშაობას და რატო. ბავშვი როდესაც მოდის სავარჯიშოდ, არა აქვს მას მნიშვნელობა, ეს იქნება ვარჯიში თუ ეს იქნება მათემატიკის გაკვეთილი თუ ინგლისური. აქ უკვე როდესაც შენ გეხება უკვე ხა მწვრთნელი ხარ, პედაგოგი და შენ შეგიძლია მასზე რაღაცა ზეგავნელის მოხდება, ესე რომ ვთქვათ, ძალიან სახიფათოა და საყურადღებოა და რატო არის ეს. ბავშვები პატარაობიდან ასაკიდან, ჩვენ რაღაც გარკვეული ასაკიდან უკვე ბავშვები აცნობიერებენ იმ სიტუაციას თუ სადაც ისინი არსებობენ და არის რაღაცა ერთ წლამდე ასაკი, ესე არის ხო, დაყოფილი შემდეგ ერთი წლიდან სამ წლამდე, სამი წლიდან ექვს წლამდე, ექვსიდან თორმეტ წლამდე, სხვადასხვა ეტაპები აქვთ მათ. რაც შეეხება ბავშვებთან დამოკიდებულებას, ვფიქრობ, რომ პირველ რიგში მაინც მწვრთნელს ძალიან დიდი როლი აკისრია, იქედან გამომდინარე, რომ მწვრთნელი ბავშვისთვის არის. თუ ბავშვობიდან ჩაუნერგავთ იმას ბავშვებს, რომ არ აქვს მას მნიშვნელობა ის სპორტსმენია თუ არასპორტსმენი, რომ უბრალოდ უნდა იყოს კეთილი და მან უნდა აღიაროს სხვისი წარმატება, თუნდაც ის შენი მტერი იყოს, შენ უბრალოდ უნდა გქონდეს ეს კულტურა, უნდა გაგაჩნდეს იმის, რომ შენ დაინახო უნდა სხვისი წარმატება, შენ უნდა უთხრა ის, რომ თუ მან რაღაცა კარგად გააკეთა და სინამდვილეში ფიქრობ შენ, რომ ეს ესეა, შენ აუცილებლად მას კომპლიმენტი უნდა უთხრა და თუ ამას იცხოვრებს, გაცილებით მარტივი იქნება, ვფიქრობ. და იმისა, რომ რა რომელიმე ქვეყანაში მიიღო მონაწილეობა სპორტულ ღონისძიებაში, პარალელურად ამ გასვლასთან პლუს იყოს კულტურული ნაწილი. დენა დახერხებ ამას შენს ბავშვებთან ერთად. იყო პერიოდები, როდესაც მე აქტიურად მოქმედი სპორტსმენის ამპლუაში ვიყავი. ჩვენ მქონდა ძალიან ბევრ ქვეყანაში ისეთი გასვლები, რომელიც ჩავედით სადღაც ვიჩხუბეთ, წამოვედით სასტუმრო დარბაზი, თვითმფრინავი სახლი. ну самцохарод ეს რაღაცაებზია დამოკიდებული, ყველაფერს თავისი კუთხე აქვს, თავისი წესი აქვს და ბუნებრივია რომ ესეც უნდა ხდებოდეს, მაგრამ ყოფილა პერიოდები რომ შეგვეძლო ჩვენ რაღაც დროის გამონახვა, რომ რაღაცა გვენახა, მაგრამ ისეთი ფორმით და ისეთი დოზით არა, როგორცაც მე მაგალითად ვისურვებდი. მაგრამ როდესაც ეხლა რაღაცები შეიცვალა იმ ხრი, რომ მე გავხდი ხელმძღვანელი, უკვე ჩემი ორგანიზებით ხდება რაღაც რაღაცების გაკეთება, პირველ რიგში რასაც მე ხას უსმენ, ზუსტად აი ამას ვაკეთებ. როგორც გითხარი ჩვენ წინ გუშინ საუბარში, აღნიშნე კიდევაც, წინასწარ როდესაც ვიცი მე სად მივდივარ, რომელ ქვეყანაში მივდივარ, ვცდილობ გავეცნო მე იმ ქვეყნის რაღაც კონკრეტულად იმ კულტურასა იქნება თუ რაღაც ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, რაც მე მაინტერესებს და რაც ზოგადად ვფიქრობ, რომ იქ ჩასულმა ადამიანმა უნდა ისწავლოს და იქიდან წამოიღოს. ყოველთვის ვგეგმავ ამას წინასწარ, სანამ ეს სიტყვაზე გავფრინდები, სადმე და ჩავალ, წინასწარ ვიცი რა უნდა გავაკეთო, რომელ დღეს რა უნდა გავაკეთო, სად უნდა წავიდე და ასე შემდეგ. ბიჭები უკვე წამოიზარდნენ, როგორც გითხარით, ეს ჩვენ ჩემპიონი ბიჭები უკვე 18-19 წლის გახდნენ, ისინი უკვე კარგად დაზრონებენ. ასე რომ იმათვის უფრო საინტერესოა, ბავშვებმა შეიძლება ეს კარგად ვერ შეაფასონ და ვერ დაინახონ ამის თავარი არსი, მაგრამ ესენი უკვე ამას ხედავენ. ამიტომ ჩვენ ხშირად ყოველ ქვეყანაში, როდესაც გავდივარ, ჩვენ ამას ვახერხებთ. მე 2-3 დღე ისე ყოველთვის არის ან შეჯიბრის წინან, შეჯიბრის შემდეგ ვრჩებით იმ ქვეყნის წარმომადგენლებთან, ერთად რაღაც ღირსშესანიშნაობებს ვათვალიერებთ, რაღაც ექსკურსიებს გვიტარებენ და რაღაც სოდნას ვიღებთ ისეც, რაც ჩვენ ძალიან გამოგვადგენს, ვფიქრობ. თუნდაც ის სპორტსმენებთან ურთიერთობა, თუნდაც ის მენტალობა, რომ შევაფასოთ ჩვენს და სხვებს შორის განსხვავება. შეიძლება ბევრი რაღაცა ჩვენ არ მოგვეწონოს სხვისი ქვეყნის, მაგრამ ყველა ქვეყანაში არის რაღაცა ისეთი, რაც შეიძლება მოგვეწონოს. არა საოდებლო ყველაფერი აიღო, შეიძლება ის აიღო, რაც კარგია და რაც ცუდი არ აიღო, ხო? ამიტომ ხშირად, ძალიან ხშირად ჩვენ ვაკეთებთ ესეთი, თვითონაც ცდილობენ რაღაც პატივის ცემის გამოხატვას და თვითონაც აი რამდენი კაციანი ჯგუფიც არ უნდა იყოს, 10 კაციანი, 5 კაციანი, რამდენიც არ უნდა ვიყოთ, წაგვიყვანენ სხვადასხვა ადგილებს, გვათვალიერებენ, მე ურთიერთობა აქვს ბავშვებს, სხვადასხვა ეროვნების ბავშვებს ერთმანეთთან ურთიერთობა აქვს, ზოგჯერ ისეც ხდება, რომ სახლებშიც მათთან ურთიერთობა აქვს, რჩებიან 1-2 დღე ერთმანეთთან გაცვლითი პროგრამა და ეს უბრალოდ შენ აზრს გიქმნის თუ როგორი ცხოვრება აქვს, როგორი კულტურაა და ვფიქრობ ძალიან ბევრი კარგი რაღაცაა შეიძლება ამან შეიძლება შეცდომა. ლევან, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემთან სტუმრად იყავ. მე ვიცი, რომ ახლა ეს პერიოდში ნოემბრის თვეში შენ გაქვს საინტერესო გასვლები, გისურვებ წარმატებებს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წარმატებებითაც დაბრუნდები. მადლობა, რომ ესეზრუნავ ბავშვებისთვის, მადლობა, რომ ესეზრუნავ იმისთვის, რომ სპორტის ეს ძალიან მნიშვნელოვანი სახეობა, უფრო ფეხმოკიდებული იყოს ჩვენთან, უფრო განვითარებული იყოს და გელოდები სხვა დროს პროექციაში.
დიდი მადლობა მოწვევისთვის, წარმატებებს გისურვებთ, თვალს გადევნით და მიხარია, რომ ესეთი კარგი შემეკვეთებითი ესეთი ხასიათის გადაცემებია და ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო თქვენთან სტუმრობა, ჩემი დებიუტი იყო და იმედია კარგად გაგრძელდება ეს ყველაფერი. ერთ სიტყვაში, მაგაში წარმატებები, ნახვამდის და ნახვამდის, მადლობა.